ამ პრობლემასთან ერთად ჩვენ სოფელში ერთ-ერთი პრობლემაა ნაგავსაყრელები, რომლებიც არაერთ ადგილასაა. ისინი ჩვენ სოფელში აგმზურებენ ჰაერს და ამ ნაგავსაყრელებიდან შესაძლებელია გავრცელდეს ეპიდემია, რომელიც სოფელში მცხოვრებ ხალხს დიდი საფრთხის ქვეშ დააყენებს. ჩემი აზრით ამ პრობლემის გადაჭრისთვის აუცილებელია დაიდგას ნაგვის ურნები, რათა ხალხს მიეცეს საშუალება ისარგებლონ ამ ურნებით. თუმცა ვიტყვი იმასაც, რომ ეს პრობლემა ჩვენ სოფელში ნახევრადაა მოგვარებული. კვირაში ერთხელ დადის ნაგვის მანქანა, რომელიც მხოლოდ ცენტრალურ გზებზე მცხოვრებ ხალხს ემსახურება და შიხში მცხოვრები ხალხი იგივე პრობლემის ქვეშ დგას. და ნაგვის ურნები მოგვცემს იმის საშუალებას, რომ სოფელში შევინარჩუნოთ ჰიგიენა და შიხში მცხოვრები ხალხიც უფრო არ იღებს ამ პრობლემას თავს.